მე რამდენჯერმე საზღვარგარეთ დავსრები ვარ უძრავ ეკონომიკის გამოფენებს თუ არ ვცდები ეს იყო ერთხელ დუბაიში ერთხელ იყო ლონდონში წლების წინ და სულ ფიქრობდი იმაზე რატო არ ტარდებოდა ამ ტიპის მასშტაბური გამოფენები საქართველოში მიხარია რომ არია ექსპო არის სწორედ იმ ტიპის გამოფენა იმ ტიპის აქტივობა რომელიც ძალიან ახლოს დგას იმ ჩემს მოლოდინებთან რომელიც წლების წინ მქონდა უძრავ ეკონომიკის გამოფენებთან დაკავშირებით ჩემი აზრით ეს არის უნიკალური პლატფორმა უნიკალური ფორმატი ნებისმიერი დაინტერესებული მხარისთვის და პირისთვის უძრავ ეკონომიკის სექტორში და უძრავ ეკონომიკის ინდუსტრიაში მით უფრო როდესაც უძრავი ქონების ბაზარი არის მზარდი საქართველოში და ამ ინდუსტრიას ერთ-ერთი წამყვანი წილი აქვს საქართველოს ეკონომიკაში. თავად ფორმატი, რასაც ვაკვირდები, არის ექსპოს მუშაობას, არის ერთგვარი ინოვაციურიც, შეიძლება ითქვას საქართველოსთვის და უნიკალური იმ თვალსაზრისით, რომ ერთ სივრცეში დროის მოკლე მონაკვეთში ხდება, როგორც უკვე აღნიშნე, ყველა დაინტერესებული პირის თავმოყრა. ეს არის უნიკალური შესაძლებლობა ერთის ხრივ დეველოპერებისთვის, რომ მათთვის ყველაზე სწორ და ყველაზე საჭირო აუდიტორიასთან კონდეთ პირდაპირ კომუნიკაცია და ამ შემთხვევაში სხვადასხვა ინტერაქციის, სხვადასხვა მეთოდების გამოყენებით, რაც სხვა პლატფორმებზე უბრალოდ არ ხდება. და მეორე მხრივ ნებისმიერი დაინტერესებული პირისთვის ეს იქნება მსხვილი ინვესტორი, თუ ეს იქნება კერძო პირი, რომელიც აპირებს უახლოეს მომავალში განახორციელოს ინვესტიცია უძრავი ქონების შესაძენად და საბოლოო ჯამში ვფიქრობ ამით, ეს არის ერთგვარი ჩემი აზრით პრინციპი მოგება, win-win სიტუაცია, როდესაც ყველა მხარე მოგებულია, მოგებულია დეველოპერიც, მოგებულია ინვესტორიც და ნებისმიერი ადამიანი, ვისაც აქვს ინტერესი კიდევ მეორე უძრავი ქონების სფეროში.